Zavasilo. Konkurencijski sistema im zogadi პირობების ფორმულირებით, რაც ხელსაყრელია ბაზარზე ამგვარი გარემოს ჩამოსაყალიბებლად. ეს გახლავთ ბუნებრივია მრავალი გამყიდველის არსებობა, საპირისპიროდ მონოპოლისტური გარემოსაგან. ეს გახლავთ საქონლისა და მომსახურების სიუხვე და რაც მთავარია პირობები იმისა, რომ ბუნებრივი მექანიზმების გამოყენებით და ბუნებრივ წინაპირობებზე დაყრდნობით შეიმუშავოს ფასი გამყიდველმა. ახლა შევდგეთ ბაზრის განხილვისათვის ისეთ მნიშვნელოვანი ფაქტორის გაანალიზებას, როგორსაც წარმოადგენს მოთხოვნა. ჩვენ ამას განვახორციელებთ მყიდველზე დაკვირვების საშუალებით, კერძოდ იმ ქცევის ახსნით, თუ რასავლენს მყიდველი თავისი სურვილის, თავისი მოთხოვნის დაკმაყოფილების პროცესში და ამგვარი დაკვირვება საშუალებას მოგვცემს ჩვენ ბაზრის შესწავლას ხელი შეუწყოთ ერთი მხრიდან, მოთხოვნის მხრიდან. თავიდანვე აღვნიშნოთ, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ გამარტივება პირობების იმისათვის, რათა უფრო ადვილი წინაპირობები შევქმნათ ამ მოვლენის გასაანალიზებლად. ანუ როგორც წინა ლექციებში ვიყენებდით, იგივე დაშვება გავაკეთოთ, რომ გვაქვს სიმარტივეს სასაქონლო ასე ვთქვათ არჩევანის თვალსაზრისით და ავიღოთ მხოლოდ ერთი საქონელი, არ უნდა ნაკიდი და ნაკიდის მაგალითზე გავაანალიზოთ მოთხოვნის ფაქტორი. თავისთავად უნდა აღინიშნოს, რომ მოთხოვნის რაოდენობა ის გახლავთ საქონლის ის მოცულობა, რაოდენობა, რომლის შეძენის სურვილი გააჩნია მომხმარებელს, თუმცა თავიდანვე გთხოვთ, რომ დავაფიქსიროთ და დავემახსოვროთ ის, რომ მოთხოვნა არ არის მხოლოდ მომხმარებლის სურვილი შეიძინოს საქონელი. ეს სურვილი უნდა იქნეს გამაგრებული მყიდველთმოლიანობით. ანუ მოთხოვნა პრაქტიკულად ეს არის როგორც სურვილი, ასე შესაძლებლობა მომხმარებლისა შეიძინოს გარკვეული საქონელი. და ამაში განსაკუთრებული როლი განეკუთვნება მრავალ ფაქტორს, რომელიც ზემოქმედებას ახდენენ მოთხოვნაზე, თუმცა ბუნებრივია მთავარი, უმთავრესი გახლავთ ფაქტორი ფასისა. ფასის ზემოქმედება მოთხოვნის ხასიათზე, მის ფორმირებასა და საბოლოო ასე ვთქვათ ეკონომიკური მოქმედების საბოლოო მსვლელობაზე ძალიან დიდია. და ეს ბუნებრივი ფაქტორია, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით ყოველდღიურ ცხოვრებაში, რაც უფრო იკლებს ფასი კონკრეტული საქონლისა, ეს უმალ ზემოქმედებას ახდენს გაყიდული საქონლის რაოდენობაზე და მომხმარებელს უჩნდება მეტი და მეტი სურვილი ფასის კლების პირობებში შეიძინოს რაც შეიძლება მეტი საქონელი, მეტი აი ამ სახეობის საქონელი. და პირიქით, თუ ადგილი აქვს ფასის მატებას, ეს უკუ პროპორციულად მოქმედებს მოთხოვნის მოცულობაზე, მოთხოვნის რაოდენობა კლებულობს და სულ უფრო ნაკლები საქონელი იყიდება. ანუ ნაკინის შემთხვევაში, როცა მატულობს მისი ფასი, ნაკლები ნაკინი იყიდება მარტივად რო ვთქვა და ფასის კლების შემთხვევაში გაყიდული ნაკინის მოცულობა იზრდება. რა თქმა უნდა, ფასი არ არის მხოლოდ ერთადერთი და ასე ვთქვათ უნიკალური
ფაქტორი, რომელიც ზემოქმედებს ნაყინზე არსებულ მოთხოვნაზე, განსაკუთრებით ნაყინზე, რამე თუ იგი გახლავთ საკმაოდ სპეციფიური საკვები პროდუქტი, რომელიც სეზონურობის ფაქტორთან ძალიან ინტენსიურად არის დაკავშირებული და შეიძლება ითქვას, რომ მრავალი სხვა ფაქტორიც მოქმედებს ნაყინთან მიმართებით მოთხოვნის მოცულობის ფორმირებაზე, თუმცა ფასი არის საუკეთესო მაგალითი და შეიძლება ითქვას, ეს არის უნივერსალური მაგალითი. ანუ აი ამ თეზისში იმდენად თანხმდენილნი არიან ეკონომისტები მსოფლიოში თავის შეხედულებებში, რომ ამ საფუძველზე ჩამოყალიბებული იქნა ეგრეთ წოდებული მოთხოვნის კანონი, რომელიც არის ერთგვაროვანი უნივერსალური კანონი, რაც გულისხმობს, რომ სხვა თანაბარ პირობებში, ანუ პირობებში, რომლებიც გულისხმობს არავითარ, ანუ არ გულისხმობს რაიმე სახის მნიშვნელოვან ზეგავლენას გარემოსაგან, სტაბილურ თანაბარ პირობებში, ბაზარზე საქონლისა და მომსახურების ფასის ზრდის შემთხვევაში მოთხოვნის მოცულობა სტაბილურად ყელებულობს. ეს არის ეგრეთ წოდებული მოთხოვნის კანონი, რომელიც აღიარებულია უპირობოდ და ყველა ეკონომისტი აღნიშნავს თემაზე ერთი და იგივე შეხედულების გახლავთ. აი სწორედ ამ წინაპირობების საფუძველზე ყალიბდება ეგრეთ წოდებული მოთხოვნის განრიგის ფაქტორი, რომელიც სხვას არაფერს წარმოადგენს, თუ არა მარტივ ცხრილს, სადაც ფიქსირებულია მონაცემები იმის თაობაზე, თუ როგორია მოთხოვნა და როგორია ფასი. და ბუნებრივია, ამ ორი ფაქტორის ურთიერთდამოკიდებულება, მიზეზ-შედეგური ურთიერთდამოკიდებულება, ურთიერთგანმაპირობებელი, ასე ვთქვა, დამოკიდებულება არის ფიქსირებული სწორედ ამ მოთხოვნის განრიგზე, რასაც ჩვენ ახლა მაგალითის სახით ვნახავთ. სახელმძღვანელოში გვაქვს მოყვანილი მაგალითი, რომელიც შეეხება კეთრინის მოთხოვნას ნაპითთან მიმართებით და ვხედავთ აქ ჩვენ მარცხენა სვეტში, ეს გახლავთ ფასის ცვლილება, ხოლო მარჯვენა მხარეს გახლავთ მოთხოვნის მოცულობის ცვლილება ნაყინთან მიმართებით. საწყისი პოზიცია ჩვენ გვაქვს ნულოვანი ფასი, სადაც ფიქსირდება მაქსიმალური მოთხოვნა ნაყინზე, ეს გახლავთ 12 ერთეული. ბუნებრივია, თქვენ დაგებადათ გარკვეული ეჭვი იმის თაობაზე, რამდენად მართებულია ეს, ასე ვთქვათ, ციფრებში გამოხატული მიზეზ-შედეგობრიობა, ის რომ თუ კი ნაყინის ფასი ნულია, რატომ არის ზღვარი მოთხოვნის 12? აქ შეიძლება პრაქტიკულად ჩვენ ვიმრჯელოთ, ვიკამათოთ და 12 გაიზარდოს უსასრულობამდე, რამე თუ უფასო ნაყინის შემთხვევაში მოთხოვნა შეიძლება გავრცელდეს არა საკუთარ მოთხოვნილებაზე მხოლოდ, არამედ ყველა ნაცნობზე, მეგობარზე, ნაცავ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ დავაპირებთ ყველას მოთხოვნის დაკმაყოფილებას. თუმცა გავითვალისწინოთ, რომ ამ შემთხვევაში არის საუბარი კონკრეტულად ერთ ადამიანზე, კეთრინზე, და როგორც ჩანს, ის 12 ნაყინზე მეც მარტივად, რო ვთქვათ, ვერ აითვისებს, ისე რომ ამას გართულებები არ მოყვეს მისი ჩამფლობისათვის. ამიტომ ჩავთვალოთ, რომ ნულოვანი ფასის შემთხვევაში მაქსიმალური მოთხოვნა არის 12. და ვაკვირდებით, თუ როგორ ფასის ზრდის პირობაზე როგორ ცირდება მოთხოვნის რაოდენობა, რაც საბოლოო ჯამში მაქსიმალურ ფაზზე $3-ზე პრაქტიკულად ნულოვანი მოთხოვნის ზღვარზე გადის. ანუ ფასის ზრდა
უპროპორციულია მოთხოვნისა. და მოთხოვნის განრიგიდან ჩვენ უნდა გადავიდეთ ამ მიზეზშედეგობრიობის ოდნავ მეტად გართულებულ გრაფიკულ გამოსახულებაზე, რომელიც კიდევ უფრო უკეთესად წარმოგვიდგენს ჩვენ მოვლენათა მსვლელობას და მიზეზშედეგობრიობას, აი ამ ორი ფაქტორის ზემოქმედების, ანუ ერთი ფაქტორის მეორეზე ზემოქმედების შედეგად. ეს გახლავთ მოთხოვნის მრუდი, რომელიც არის ასევე, ასე ვთქვათ, კლასიკური მცნება ეკონომიკურ თეორიაში, ყველა ეკონომისტის თანხმობის პირობას წარმოადგენს, რაც გულისხმობს იმას, რომ მრუდი, მოთხოვნის მრუდი წარმოადგენს გრაფიკს, რომელიც ასახავს საქონლის ფასსა და მოთხოვნის რაოდენობას შორის დამოკიდებულებას. აი ეს გახლავთ უკვე გრაფიკული გამოსახულება. ნახაზზე ჩვენ გვაქვს ორივე მონაცემი, ანუ როგორც გრაფიკი, ასევე განრიგი, რომლის შესახებაც ჩვენ ვისაუბრეთ. სწორედ ეს მონაცემები არის გადატანილი უკვე გრაფიკზე და ჩვენ ვხედავთ, რომ ნულო აქ გვაქვს ჩვენ ვერტიკალური ღერძი, რომელიც ასახავს ფასის ცვლილებებს, და ჰორიზონტალური ნაყინზე მოთხოვნის რაოდენობის, ასე ვთქვათ, ამსახველია. და ვხედავთ, რომ მაქსიმალური მოთხოვნა ჩვენ 12 გვაქვს ფასის ნულოვანი დონის პირობებში, მაშინ როდესაც ფასის მაქსიმალურ ზღვარზე, რაც უდრის ერთ ნაყინზე $3, ჩვენ გვაქვს ნულოვანი მოთხოვნა. აი ეს არის ნათელი მაგალითი იმისა, თუ ფასის ზრდას ან შემცირებას როგორ მოყვება უპროპორციულად საქონელზე მოთხოვნის შემცირება ან ზრდა.